ترشيا آخر لتخرازة رامبوخت زمو أجر أشي خولو شي كورورد بشوم شي سادة دغس شوام طبا زي مبدرن بيدي نايواني شوستون دا أسوا دادر ملي مسوس دام دسوت أخني تادريد پرزيدنت إس دورتا شي راموشن دا بشومي شي ساسوا لكي مانتان بيت شاخر دستوالي تيس ليدر مخاردام جاربتان ارتا تريتوريا زي پخي چاوي دا سادة مس خالخي شد زخيلا بيت شاخدا پرزيدنت إس دورتا شما تريتوريا مالوه داد اوه إسه روم ناسيونالوري مزرو بيستا كارتولي اوتنا بيس ليدري ارتمانيت عرشي خودريان تومتار اورورد ديليدان موبيليزي بوليغو مارتولي گوندس مخاردام جارتارام دينمي أسولي مات ქართული ოცნების მომხრეები ალყაში მოარციეს მათ მიერ მოწყობილ მეორე ბლოკადაში კი ბიძინა ივანიშვილი მოყვა. მორდი შეტევა კი ნაციონალების მხარდამჭერებმა ჟურნალისტებზე დანახორციელეს მათ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს მეცხრე არხის და მაესტროს გადამღებ ჯგუფებს. ჟურნალისტებს ისინი არც მუშაობის საშუალებას აძლევდნენ მეცხრე არხის კორესპონდენტი ნათია როყვა შეეცადა დასახმარებლად პრეზიდენტისთვის მიემართა თუმცა მის რეპლიკას რომ მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ პრეზიდენტმა პროვოკაცია უწოდა. ტრადიციული სახალხო დღესასწაული შუამთობა წელს ჩხუბითა და დაპირისპირებით დასრულდა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბეშუმში გამოჩენამ საგანგებოდ მობილიზებული ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების გაღიზიანება გამოიწვია. სახალხო ზეიმზე ივანიშვილის გამოჩენისთანავე დღესასწაულზე მყოფმა მიხეილ სააკაშვილმა ბეშუმი ვერტმფრენით დატოვა. ეს პროვოკაცია პირდაპირ მოაწყო სააკაშვილმა და გეგმა, რომელიც თვითონ უშუალოდ მისი ხალხი ხელმძღვანელობდა. ყველანი ვინც იყვნენ აქ წამყვანები და ჩემ თვალწინ ვინც გაცემდნენ ბრძანებებს, რომ აბათ ვეშეკარით არ გაუშვათ, მიაწექით, იყვირეთ, მიშამიშა იყვირეთ, ესენ იყვნენ გამგეობების თანამშრომლები, მათ შორის არა ხულოდანაც იყვნენ ალბათ, მაგრამ ამასული თქვათ ხელვაჩაურიდან სხვადასხვა რაიონებიდან. დღეს აგრესიულები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ჟურნალისტების მიმართაც იყვნენ. ისინი გადამღებ ჯგუფებს მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ. სააკაშვილი ბეშუმში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ასვლამდე მივიდა და ადგილობრივებს სიტყვით მიმართა. ვინც რა არ უნდა ილაპარაკოს, ვინც რა არ უნდა გამოხატოს პოზიცია, ამასწინათ ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს, პოლიტიკოს, და ესე იწახოდა, რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა, კავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენგან დაგაბაროთ და გაგრევიოთ. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბეშუმში მომხდარის პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. ადგილობრივები თითქმის არ გამოსულან, იქ აჭარლების ადგილი ძალიან ცოტაა. აქ არის სხვადასხვა კუთხიდან სააკაშვილის მიერ ორგანიზებული და ამოზიდული ხალხი და აი ეს ხალხი სკანდირებდნენ და არ გვაძლევდნენ საშუალებას ვიღოყო მონაწილეობა დღესასწაულში. და აქ დღესასწაული არცაა. ეს არის სააკაშვილის დღესასწაული. აი ამ ტიპის დღესასწაულები მოსწონს სააკაშვილს. ეს კაცი არის და მისი იდეოლოგია არის მოწოდებული, რომ გახლიჩოს საქართველო და დააბეჭდოს ქართველი ხალხი ერთმანეთს. ჩვენ რა თქმა უნდა და გვეყოს სიბძნე იმის, რომ არ დაუბესმიდით ჩვენ ძმებს, შემოგვიძლია წამოვედით, მაგრამ ეს იყო ძალიან კარგი დაფიქსირება იმ ფაქტების, რაც თქვენ კარგად ნახეთ. ბეშუმში საგანგებო დაყვანილმა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა ნაწილმა პროტესტის ნიშნად მართველი პარტიის მაისურები გაიხადა.